აბა, ნახე აი ესენი როგორ აიწია. ყველას გაინტერესებთ როგორ უვლის სახის კანს და ასევე იცით, რომ თამთა ექიმთან დავდივარ ესთეტიკ ლაინში. ძალიან ვაწვალებ ბოლო პერიოდი ჩემს სახეს და სჭირდება გარკვეული პროცედურები. ზუსტად თამთა ექიმი მირჩევს ხოლმე როგორც ზედაპირულ, ისე ინექციურ სახის მოვლას და დღეს ასევე შემირჩევს გარკვეულ პროცედურებს და მოდი ვკითხოთ, რა უნდა გამიკეთოს სახეზე. აბა. გამარჯობათ. მოკლედ, რაც შეეხება ჩემს ძვირფას პაციენტს, აღინიშნება საკმაოდ დიდი წონაში კლება და ასევე თავისი პროფესიიდან გამომდინარე დავეხმაროთ ჩვენ დღეს სახეს, როგორც გჭირდება დატენიანება, ასევე ლიფტინგი ზიზი. ორივე ერთად უნდა გავაკეთოთ და გავაკეთოთ ჩამოწეული მაქვს, ხო? კი, რედიეს გავაკეთებ, თავიდან ბოლომდე ვიმუშავებ full face lifting დატენიანებაზე. მზად ხარ? კი, მზად ვარ. არა. Let's go. მოდით ნახოთ რა პროცედურები იქნება და შემდგომ როგორი ეფექტი გვექნება. ასევე ჩვენი ამ ეტაპზე პრეპარატებიც. ვაიმე! გამხედა? ძალიან გიხდა. აი ეს ღაბაბის ნახე აი ესენი როგორ აიწია. ჯერ სად ხარ ეს პირველი? ეხა ესენი რო გაიწევა და ეს რა კიდე კარგად გაიშლება, ვაფშე საოცრება იქნება.